გაიხსნა წიგნის დღეები, რამდენად შეინარჩუნა ის მუხტი, რომელიც აქვს ხოლმე ძირითადად ამ მოვლენას, რამდენად დიდია მკითხველის და წიგნის მოყვარული ადამიანების დასწრება დღეს როგორ იყო ყოველ შემთხვევაში? И батоно, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე ჩვენ თითოეული ესეთი ღონისძიება, ფესტივალი, ეს მოყვარულების ნამდვილად ზეიმი. შესაბამისად, რომ ფესტივალს ელოდებიან ხოლმე. ფანები და შესაბამისად, ვდილობთ გამომცემლებს ყოველთვის განსაკუთრებულად მოგემზადოთ ჩვენს მკითხველებთან შესახვედრად. პირველი დღე იყო საკმაოდ წარმატებული, არაერთი მკითხველი მოვიდა დღეს წიგნის ბაზრობაზე. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ რა ვიცი, პირველი დღე საკმაოდ ისეთი კარგი გამოვიდა, თუმცა ველოდებით შემდგომს კიდევ სამი დღე გვაქვს განსაკუთრებით ჩაბატკვირას მოდის ხოლმე ბევრი ადამიანი, იმიტომ რომ მაინც სამუშაო დღეებში ჭირს და სავარაუდოდ ჩაბატკვირას ბევრად უფრო მეტი. ვანცა მე და მაგდა საუბრობდით სტუდიაში, სანამ თქვენთან ჩართვა შედგებოდა, რომ რამოდენიმე დღის უკან იყო ფრანკფურტის წიგნების ფესტივალი. რამდენად შეცვალა დამსწრეთა რაოდენობა ამ მოვლენამ ეხა თბილისში? რამდენად გაიზარდა, რამდენად ინტერესი, რამდენად გაჩნდა ქართველ კითხველში წიგნებისადმი? ვიცით, რომ ძალიან ბევრი ღონისძიება ტარდება იმისთვის, რომ ადამიანები დაინტერესდეს წიგნის კითხვის. აი ამ წიგნების ფესტივალმა ნამდვილად გაზარდა მომსვლელი და მკითხველი ეხლა თბილისის წიგნების დღეებზე. ერთ ამის შესახებ მომსვლელს ალბათ კიდევ უფრო მეტად შემდგომ ღონისძიებებზე, შემდეგ ფესტივალებზე კარგად დავაკვირდებით და ვნახავთ ზოგადი სურათი როგორ შეიძლება, თუმცა ამ მომენტისთვის მე რაც შემიძლია გითხრათ, რაც ნამდვილად არის შეცვლილი ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის წყალობით, ეს არის ის ფაქტი, რომ გაიზარდა ქართველი მკითხველის ინტერესი თანამედროვე ქართული ლიტერატურისადმი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. კითხველი ზოგადად ყავდა გუთმივა თარგმნი ლიტერატურას და ეს იყო ძალიან პოპულარული, მაგრამ განსაკუთრებულად ჭირდა ხოლმე კითხვის დაინტერესება თანამედროვე ქართველი მწერლებით. ცოტა სკეპტიკურად უყურებდნენ, უფრო კლასიკას შეჩვეული კითხველები, ასე ვთქვა, და აი ქონდა ცოტა ისეთი განწყობა, რომ რა შეიძლება იწერებოდეს ახლა დღეს განსაკუთრებული და ასე შემდეგ და ჩვენს გამომცემლებს ძალიან გვიჭირდა ზოგადად ქართული თანამედროვე ლიტერატურის პოპულარიზაცია და ცოტა არაკომერციულადაც ითვლებოდა ამის გამოცემა, თუ ცალკეულ შემთხვევებს არ ჩავთვლიდით. აი ახლა კი ჩვენ როგორც ბევრი რამე ხდება ხოლმე საქართველოში, ჯერ სა გარეთ რო გახდება პოპულარობა დავინტერესდებით, ამას არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია და მნიშვნელოვანი რომ ინტერესი იყოს. აი ეს ნამდვილად იგრძნობა ახლა, რომ მას შემდეგ რაც აი ესეთი დიდი ფუროლი მოახდინეს თანამედროვე ქართველმა მწერლებმა საზღვარგარეთ ამ შემთხვევაში ფრანკფურტში, უკვე ქართველი მკითხველიც მეტად დაინტერესდა, რომ ნახონ ვინ არის ეს, ვინ არიან ეს ადამიანები. ეს არის, მე მგონი, ნამდვილად ძალიან კარგი შედეგი. განსა შესაბამისად ქართველი ავტორები თუ იქნებიან წიგნის დღეებზე და თავიანთი წიგნების შესახებ თუ შეიძლებათ მათ უკვე გაზრდილ აუდიტორიასთან საუბარი. რა თქმა უნდა იქნებიან, აი ჩვენ შემთხვევაში დღეს გამოცხობა ინტერნეტის ტენსთან ხშირად გვაქვს ხოლმე ესეთი ასე თქვი ფორმატი სტენდის მასპინძელი და დღესაც ყავდა ორი ქართველი მწერალი, დათო გორგილაძე თავის სადებიუტო წიგნით და ირაკლი კაკაბაძის სულ ახალი რომანი გამოვიდა გამოსვლის წიგნი, ორივე ავტორი ინტელექტის სტენდთან შეხვდა თავის მკითხველებს და აი გასაოცარი იყო, რამხელა ინტერესი იყო ორივე ავტორის მიმართ, ისინი არიგებდნენ ავტოგრაფებს და ძალიან გვიხარია ზოგადად ამ სურათს, რომ უყურებთ დარჩენილი დღეების განმავლობაში არაერთი ქართველი ავტორი, თეორა დოლენჯაშვილი მაგალითად, ნათია როსტიაშვილი, ძალიან ბევრი, გელა ჩარკვიანი აი ამ სამი დღის განმავლობაში მოვლენ ჩვენ სტენდთან, შეხვდებიან თავის მკითხველებს, ავტოგრაფებს და არიგებენ და ჩვენ რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტი სიხარულით დავაკვირდებით. დიახ, განსა კიდე ერთხელ მინდა თქვა, რომ სანამ თქვენთან ჩართვაზე და ჩართვას ველოდებოდით, მე და მაგდა ბევრ თემაზე ვისაუბრეთ, მაგრამ განსაკუთრებული სინანულით, მაგალითად როგორც მაგდა ბათუმისთან ბევრი ადამიანი, ვისაც ძალიან უყვარს ლიტერატურა და წიგნები და რატომ არ ტარდება მაგალითად ბათუმში ან რეგიონებში მსგავსი ტიპის ფესტივალები, რატომ არ ექცევა ამას ყურადღება? მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი მკითხველია ბათუმშიც და არა მარტო ბათუმში, რეგიონებში მიღა. ვინ უნდა
უწყობდეს ამას ხელს და ვინ უნდა აორგანიზებდეს ამ ყველაფერს, ამიტომ იქნებით თქვენ მაგალითად კეთილინების ელჩი იმისთვის, რომ ბათუმში მსგავსი ტიპის დღესასწაული მოუწყოთ კითხველებს. ამაზე რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს ხოლმე, რომ ჩავატაროთ რეგიონებში წიგნის ბაზრობები. მე ამ შემთხვევაში, როგორც გამომცემელთა ასოციაციას გულისხმობ, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ვაორგანიზებთ სახალხო და მაისის თვისი წიგნის საერთაშორისო ფესტივალს და ჩვენი პროფილი, ასე ვთქვა, და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი სეგმენტია ეს ღონისძიება. და რა თქმა უნდა, გვაქვს სურვილი და გვქონდა არაერთი მცდელობა, სიმართლე რომ გითხრათ. ცალკეული გამომცემლები ახერხებენ, რომ თავიანთი აქციების ფარგლებში ჩამოვიდნენ და ესეთი გამოფენა გაყიდვები დაორგანიზონ, მაგრამ რაც შეეხება ბაზრობას, ხათია, რომ ეს ბაზრობა უნდა დააგეგმოს. აი, ვინ არის ის ხელშემშლელი ორგანიზაციები ან ადამიანები, ვისაც ჩვენ ეხა გამოვააშკარავ ჩვენი გადაცემის მეშვეობით. აბსოლუტურად ამის შესახებ ჩვენ პირადად გამოცემულთა ასოციაციას ადგილობრივი თვითმმართველობებისთვის, მერიებისთვის, აი სულ იყო ხოლმე რაღაც, მათ შორის ბათუმსაც გულისხმობ, იყო ხოლმე რაღაც აი პირველადი დაინტერესება, მაგრამ საბოლოო ჯამში, როგორც წესი, ბოლომდე ეს საქმე ვერ მიდის ხოლმე სამწუხაროდ, იმიტომ რომ ასოციაცია ჩვენ ზოგადად არ ვართ კომერციული ორგანიზაცია, ჩვენ შეგვიძლია ძალიან კარგად რომ დავაორგანიზოთ ასეთი ტიპის ღონისძიებები, მაგრამ აუცილებლად იყოს მსაობა და ინტერესი ელემენტარულ დახმარებაზე ამ შემთხვევაში საუბარია. გამოყოფა და არის ხოლმე ეს ცალკეული დეტალები, რომელზეც ახლა თქვენს მაყურებელს არ შევაწყენ ამის ჩამოთვლით, მაგრამ ეს ნამდვილად არ არის რაღაც კოლოსალურ თანხებთან დაკავშირებული. უბრალოდ არის ძალიან ელემენტარული მხარდაჭერა საჭირო ადგილობრივი თვითმმართველობისგან და მერიისგან, ალბათ პირველ რიგში მათ ინტერესში უნდა. რა თქმა უნდა, ბათუმში 50000 ლარი შეიძლება დაფინანსდეს ისეთი მაგალითად ღონისძიება, როგორც მისტერ საქართველო, რომელსაც დამსწრე მაყურებელი ნამდვილად არ ყავს 10-15 ადამიანის გარდა. არო, ამიტომ რომ რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ქალაქის თვითმმართველობა იქნება თუ ხელმძღვანელობა, ასე ვთქვათ, მათ ინტერესში უნდა იყოს ციგნიერების გაზრდა და უნდა იყოს მთავარი მიმართულება, ამიტომ რომ რა შეიძლება იყოს ამაზე მნიშვნელოვანი, მით უმეტეს, როცა მოსახლეობა ითხოვს და მათ აქვთ სურვილი, რომ ასეთი ტიპის ღონისძიება გაკეთდეს. სურვილი გვაქვს ჩვენს, როგორც ორგანიზატორებს, და ნამდვილად გვაქვს ამის გამოცდილება ძალიან დიდი და სურვილი და მზაობა. თუ კი, რა ვიცი, აი როგორც გითხარით, ჩვენის მხრივ არაერთხელ გადავდგით ნაბიჯი ამისკენ და არაერთხელ ვცადეთ, რომ აი იქნებ წამოხვიდეთ ამაზე, იქნებ დაგვიდგეთ გვერდში, მაგრამ არ ვიცი რატომ ხდება ხოლმე, რომ საბოლოოდ არც ამდენი გადაცემის შემდეგ თამაშობები და ჩვენ აუცილებლად მივაკითხავთ ბათუმის მერიას ამ თემასთან დაკავშირებით და აუცილებლად მოვთხოვთ პასუხს, თუ რატომ ის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ წარმატებებს უსურვებთ, რა თქმა უნდა, გამომცემლო ყველა გამომცემლობას და მაინც განსაკუთრებულად რა თქმა უნდა ქართულ ავტორებს, რადგან ძალიან გულშემატკივრობთ მათ ყოველთვის. აი, განსაჯობაო იყო ჩვენი გადაცემის ბოლო სტუმარი.